მოგესალმებით ეთერში გურიის ახალი ამბები მე თამთა დოლიძე ვარ. გურიაში მომხდარი სტიქიდან მეოთხე დღეს მიმდინარე სამუშაოები და ამჟამინდელი ვითარება საქართველოს მთავრობის ადმინისტრაციის რეგიონებთან ურთიერთობის დეპარტამენტის უფროსის მოადგილემ მერაბ გამყრელიძემ ჟურნალისტებთან შეაჯამა. Მისი განცხადებით უწყვეტ რეჟიმში მიმდინარეობს როგორც მოქალაქეების უსაფრთხო ადგილზე გადაყვანის და სასტუმროებში განთავსების, ასევე ელექტროენერგიის და გაზიფიცირების ქსელის აღდგენის სამუშაოები. Დღეს დილის მონაცემებით 152 კაცი ყავს გადმოყვანილი უსაფრთხო ადგილზე, 110 მოქალაქე არის განთავსებული სასტუმროებში. Განთავსება ეხლაც გრძელდება, შემოდის გარკვეული ზარები და დასურვილის მიხედვით გადავყავთ დროებით, სანამ შესწავლა მოხდება სრულყოფილად ობიექტების. Ორ დღის მანძილზე გეოლოგების მიერ დაახლოებით 220 ლოკაციამდე იქნა შესწავლილი, დაახლოებით მათ შორის არის დაახლოებით 100 სახლის ლოკაცია, ასე ვთქვათ. Გაცემული არის გარკვეული რეკომენდაციები, რომელსაც იყვება მუნიციპალიტეტის ხელმძღვანელობა და ვასრულებთ ამ ეტაპზე, რაც შესაძლებელია. Მოგეხსენებათ, რომ რთულ წერტილებად, ესე ვთქვათ, გრჩება ესევე ჩოჩხათის თემი, სადაც ძალიან ბევრი გზა არის დაზიანებული. დღეს დილიდან 7 საათთან ფაქტურად მერთან ერთად ისევ სამუშაოებს ვათვალიერებდით, რა ხდებოდა, როგორ მიმდინარეობდა, დაიგეგმა ახალი ღონისძიებები, ახალი გაწმენდით სამუშაოებდი. რამოდენიმე ლოკაციაზე გაწმენდა ამ ეტაპზე გეოლოგების რეკომენდაციით ვერ მოხერხდება, იმიტომ რომ დამატებით ინჟინერების ჩართვა იქნება საჭირო. Ეს არის აკეთის კენ, ეს არის აკეთის გზა არის, ასე ვთქვათ, ლანჩხუთის რაიონში. Იმიტომ რომ არის საშიშროება, რომ მას აკიდეთ წამოვიდეს იმ გზაზე. განსაკუთრებული არაფერი, იქ ხალხი არ ცხოვრობს, გაყვანა არა, მაგრამ გზის გასაწმენდა საჭირო. Თუმცა მეორე გზა მოსახლეობამდე მიდის თავისუფლად, მეთან ვიყავი, რაღაც სამუშაოები საჭიროა და დღეს დაიწყება იქაც გარკვეული სამუშაოების განხორციელება. აქტიურად არის ჩართული 200 სამმაშველი გაწმენდით და სამაშველო ღონისძიებებში, ინფრასტრუქტურის სამინისტრო, გარემოს დაცვის სამინისტრო და ფიქრობთ, რომ ძალიან მალე სრული კონტროლი გვექნება ყველაფერს. არის თორე სოფლები და არ ჩათვარ ეს სოფლები, რომელიც შეგვიძლია ვთქვათ, რომ დავშოთ გარე სამყაროს მოწყობილები და არ არის გარე სამყაროს არც ერთი არ არის მოწყობილი. ყველგან არის მისასვლელი გზა, ყველა ადმინისტრაციულ ერთეულში. შეიძლება კონკრეტული ერთი ან ორი სახლი იყოს რაღაც მოწყვეტილი, თუმცა იქ რო სურ ყველა გამოყვანილია, ყველასთან ამყოფია, დღეში ორჯერ მიმდინარეობს. Თუ ვინმე არ გამოდის, როგორც გუშინა აღნიშნე, თავისივე სურვილით მიუხედავად შეთავაზებისა, მასთან ხდება ყოველდღიური კომუნიკაცია, არაერთი პროდუქტის მიწოდება და ან ფეხით გას მისასვლელი გზა ყველგან გვაქვს. Შეიძლება სამანქანო გზა არის. Რაც შეეხება გას, გუში, როგორც თქვით, ну იქ 2500 აბონენტამდე იყო ჯამში გათიშული, ეს ერთ-ერთი იყო ეს 800 აბონენტი არასტიქის გამო უბრალოდ ავარიის შედეგად დაზიანდა. თუმცა დღეისათვის ახლა ამ მომენტისთვის ვარ 700 აბონენტზე ჩამოსული. რამოდენიმე ლოკაციის გაწმენდის შემდეგ მეწყერს აქ წაგებული, ფიქრობთ, რომ ერთ ორ დღეში ჩამოვალთ 100-200 აბონენტამდე. აქტიურად მუშაობს სოკარის წარმომადგენლობა ყველა შესაძლო ლოკაციაზე. შუქს რაც შეეხება, დარჩენილი გვაქვს 8000 აბონენტიდან 240 აბონენტამდე. დღეს ჩაირთვება 200, იმიტომ რომ დილიდან დაიწყეს რამოდენიმე ტრანსფორმატორი სრულად იყო წყლით დაფარული და იმის გამოცვლა მიმდინარეობს და ფაქტიურად ხვალ დილისთვის 40 აბონენტზე მეტი არ გვეყოლება და იმ 40 აბონენტიდან ამ ეტაპზე იქ დაახლოებით 30 კაცი აღარ ცხოვრობს. გურიაში სტიქიის ზონაში მეხანძრე მაშველები საგანგებო რეჟიმში მუშაობას განაგრძობენ. ლანჩხუთის მუნიციპალიტეტის სოფელ წიაღუბნიდან 7 მოქალაქის გამოყვანა მოხდა. სასტუმროებში გადაყვანილია 110 მოქალაქე, ხოლო უსაფრთხო ადგილზე გაყვანილია 200-ზე მეტი მოქალაქე. რეგიონში მობილიზებულია მძიმე ტექნიკა და ცოცხალი ძალა. ინტენსიურ რეჟიმში მიმდინარეობს დამეწყრილი ტერიტორიების გაწმენდითი სამუშაოები. მთლიანი კრუგი დამეწყრილია ამ სოფელში. ყველა ადგილი მოწყვეტილია გზა. ვერაფერი ტრანსპორტი ჩვენთან ვერ მოვა. Ну, დახმარება გვინდა რა. Убрал იმას ვითხოვ, რომ რამე არის ჩამოსავალი გზას თუ გავიკეთებენ, ბუნება მოგადაწყვეტა. სადაც შემაფარებენ, იქ უნდა მივიდე რა გზა მაქვს. სტიქიამ გურიას რეგიონისთვის მართლაც უპრეცედენტო მასშტაბის ზარალი მიაყენა. ოზურგეთის მუნიციპალიტეტის სოფელ კონჭკათში მაშველებმა მოსახლეობა უსაფრთხო ადგილზე ეტაპობრივად გადაიყვანეს. პარალელურად კი გეოლოგები ტერიტორიებს სწავლობენ და მიმდინარეობს ინფრასტრუქტურის გაწმენდითი სამუშაოები.
Sopel Konchkat și Mosahlobis Didinat ili Sakutar Sahleb și Hamis Gatevas Vegara Herhebs. Tuzok Sahleb și neba fizicurat și Uzlebelia, Taner Cheneb și Metzgarik Edleptana, Momtgarida Ojahebi, Aset Sashish Reba și Dazinebas Vegara Herhebe. Ragața, Hmagavigone, Kaldis Hmagavigone. Hoda, vai, mi-e zgher, azur se vei mogă dibara. Mere mi-i hutirom că le moscă, da, da, gamovi, că si da mezoblisma, mezoblisa helicoba, coba, i-u canam hridan, magisco, ismovi cribe, mișuele, da, mișuele, că te momste, tu care ai, eti șov și rom, hedavdi, ai zustat, ise din moment, i hoda, viuaș ca se rom, gamua sarita, u canam hridan, gadafti, hobeze. Hoda, mere rom, hma, ceamo, hrima, da, igi, mi schma, gavigone, da, mere atkenski, hedav, rahteba, ca sa hleba și mofti. Хода, я момент. Бевре мохта თქვენი მეზობელი გასახლება. ძალიან ბევრი თითქმის იზოლირებულია მთლიანად კონჯგათი. ახლა მართლა ყველას ხო ვერ გაასახლებ და ალბათ 2-3 წელიწადში კონჯგათიში მოსახლობა თუ იქნება არ ვიცი. როგორც ადგილობრივები ამბობენ, ძლიერი წვიმის შედეგად განვითარებულ მეწყერს წამებით გამოასწრეს და საკუთარი და ოჯახის წევრების სიცოცხლის გადარჩენა ასე შეძლეს. Ну, ისეთი წვიმა იყო, რომ მე მაინც არ გვეძინა რა, მარა Хма гавигет рагаца гугунис хва иго да чем меугле гамовида гаре да михтит ро ай талахиани цқали модиода да мерави мецқериао гамоведит гарет уцев шеварди бавшеви метру патара бавшеви мқавда да айтла чамоишала сахлици ки хедавт раца аги чамоишала гамоведит бавшеви цамовиқванет ак ломфо иго гамоведит верафрит вер гадмоведит да рагорц икна мерам гадмоқвана да агер сахлиси чишкартан тла чамошрили да сайтот вегар гадаведит Uazrot suima. Am văzut, se vede ce au văzut, azi mandarni, bahși, guari, pexuri, vidgamdit. Da, suliv, ciškram, de alba, tit, pis, nahevar, sad, zemet, da, bida, ori, patara, bahșuie, vid, lizdar, vad, vid, da, me ore, șudit, vid, bahșuie. Am șemat sopul și infrastructuri, zgați, mendeti, samu, șau, bimim, din areops. Savara, udo, chat, ar deba, ahat, genite, honisie, bebit. Magram, rogot, specialist, ebi, am beben, sopul, conci, ca, ce, sus, irwandele, sahista, brune, bau, coșeuț, lebelia. Aranaklebi mdzimia vitareba Ozurgetis municipalitetis sopel Shromashi. Arert ubanshi saavtomobilo gzit gadaadgileba sheuzlebelia. Mosakhleobas daemeçqra sakhlebi da esoebi. Es sopeli Shroma, sadats adamianebma meçqers da chamongreul ç'ers sasstsaulit gamoasres. Sitsotsxlebi gadarcha, tumtsa sakhlisgan agaraperi darcha. Zaru se psihteboda ragatsa khmai imashma. Bavshi albat bavshi ragatsa imashma. Ragats khmai armanatsa. Și gamuiedi, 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 Am adunat un metru vârf, tiscar și găvedi de ce mă îngreau cu sac. Anu fapt era tangreul iam tlian de sacle, ha? Am tangreul ia, azriara, ah, am sacle. Tangreul ia, ah, la unda da da de tu, la unda da mă. Arana clubem zimia vitare bășromis scuade scuau banșii. O cu jurși adamiane bi dahmare băs sasra podit xoven radgan am să bolși cei xergaro gurt zgzebi, asave dazienda sahlebi. Мосахлеба амбопс რომ სახლებში ღამის გათავის უკი დურესად ეშინიათ რადგან ყოველი მომდევნო გაწვიმება შესაძლოა საბედის წერო აღმოჩნდეს დილას ოავდექი ასეთი მდგომარეობა იყო ეზო აღარ იყო ეზო აღარ იყო ამის უარესი ამბავია ახლა თქვენ არიყავით იქით დაახლოებით 600 მეტრო იქნება წასული მასა რომელსაც შეიძლება იმ გორს შუერთდეს და რაც Showshi განვითარდა, ისეთი სიტუაცია განვითარდეს. Საშიშროება ძაა. Ჩემზაღზე მიდაა მოძორილი. დიდი რაოდენობით და წენზე ახლა მოვიენა. ბევრს სახს აქვს ასეთი პრობლემა თქვენთან. კი, აქვს. ბევრს აქვს, იქით და იქით უფრო მეტი. რამდენად საშიში ავითარება როგორ გონიათ? ვითარება ერთი რომ გაწვიმდეს მე დამეღებს. მე ლიშნად ისია თელი სახლი საპირდაპიროდ სახზია პირდაპირ მიზა მოღრილი. დარდო იმას რომ საცხოვრებელი ადგილი აღარ არის. ყველაფერი დამეზღრილია, სახლებზე მოსულია უკვე ზვავიც.
aici e dat, nu are gol, nu are ubat. Anu, si si kit kit de ho. Ola tito metroși, tamis grili. E uxi și de ojahe, omelit sarzi a gumosului. Oați o sarda, anu e tigat, nu am dat, uite aici, se zice. Dar om, za gaix nas, om rame bohte, s-a făcut gaix. Anu e și gadei, dar nu s-a înragat, s-a rom. Avem de sate negate. Metire, ba. Îmi tot omrăm, hamis ca să te virom, adam, ia să arecne, ba, ori ciuli bavșui, sahșirom, gheole, ba, da, bavșirom, mitruz, bebo, meșinia, esim, azi, nici n-am strămut, că sunt alier, tulim, gomari, ba. Ciuli bavșui, mi-o trec la să-i dăm, mi-o ori ciuli bavșui. Ca na ce m-tan, Marto, schvestan, ojahși, acutheși, ola șuli, ja, bihab, da, ola spatara, bavșui, bihab. Za, ise, tulim, gomari, ba, și ce-am oțuva, ise, tulim, gomari, ba, și rom, mi-o ormuci, eli, ormuz de etli, am gorzeb, ხაუროთ და ასეთი არასდროს მინახვია. ფეხით რომ ვეღარ გავედით, მანქანაც აგვართვა. ჩემი შემოსავალი წელს დავიწუნე. პატარა ამეთქინა მომავალში ეკალ თხილსაც რო ვერ ავხეკ და ავიღებ და შემოსავალს ოჯახს ვერ მოახლა. თქვენ თვითონ უნდა მიხდეთ უკვე რა მდგომარეობა იქნება. გზა არც ერთი მხრიდან არ არის. იქეთაც შეიძლებოდა გზა გაკეთებულიყო, აქეთაც შეიძლებოდა გზა გაკეთებულიყო. არც ერთი მხრიდან გზა აღარ გვაქვს. არც ერთი არ ველოდებოდით ამ ფერ მდგომარეობას, მაგრამ შეიქმნა ძალიან საშიში მდგომარეობა. 15 ოჯახი ყველა არის განადგურებული, დამეწყრილია და არის თავრობა, ყველა გვეხმარება, მაგრამ ცოტა დაგვიანებით, როგორც ახლა დღეს მეხუთე დღეია და ყურადღება გვექცევა უმაღლეს ზონეზე, მაგრამ მოგვიანებით. ჩაკეტილია ეს 15 ოჯახი? ჩაკეტილია. ჯერ გახსნილი არა, ახლა ხედავთ აგერ მანქანები მუშაობს და დღეს თუ გეიცნება, დაიქნება. ინფრასტრუქტურის გაწმენდითი სამუშები მიმდინარეობს სოფელ შრომაშიც. თუმცა მოსახლეობა ყველაზე დიდი მოლოდინით გეოლოგების დასკვნის მიმართ არის განწყობილი. სწორედ მათ უნდა გადაწყვიტონ ამ სოფლის და აქ მდებარე სახლების ბედი. ადგილობრივებს იმედი აქვთ, რომ სპეციალისტების ჯგუფი მათ სოფელს უახლოეს დღეებში შეისწავლის. სტიქიით დაზარალებულებისთვის ჰუმანიტარული დახმარების დარიგება გრძელდება. ჰიგიენის ნივთები და საკვები ქართული ოცნების რაიონული ორგანიზაციების ინიციატივით შეკრავდა. 250-ზე მეტმა ადამიანმა მიიღო ჰუმანიტარული დახმარება. სახელმწიფო რწმუნებულის ადმინისტრაციაში და დაზარალებულ მუნიციპალიტეტებში მოქმედებს ცხელი ხაზი. უხვი ნალექი იყო ძალიან, აი მოვიდა უსაშველო ტელეგრამა წვიმდა. Da, ჩადგა წყლები და მოხეთქა სახლის გვერდი და მოდებულია სახლზე მთელი მიწის მასა. Ზემოდან თხილის ბაღია ეს სულ მოგლიჯა და წამოიღო და მოდებულია. აქაც რასაც უყურებთ ეს ბეტონიც დაბერილია წყლიდან და აი ძალიან უკიდურესი მდგომარეობა არა. შეიძლება რომ სახლს ზიანი მიაყენოს. ვიკავშირდებოდა ხელისუფლებიდან და დაუკვირდნენ კიდევაც გეოლოგების მოვლენო და ყველა მოვლენო და აი ველოდები და მოვლიენ და გადავწყვიტავ მერე. Da, ფინალეკი და პერს ყველგან ისე ჩვენთან სოფელში ჩვენ სოფელში მე არ ამდინარემ და სახლი ქუხნა და სახლის ამედვორა მთლიანად. დილაშე ამერიკა ტელეფონზე და საერთოდ უგზობით იმ წუთას ვერ მევიდნენ, მაგრამ ყველა რაღაც მიკავშირდებოდნენ, რამე ხომ არ გინდა და რამე ხომ არ გინდა რამე და რამე პირველადი რამე ხომ არ გინდაო და მიკავშირდებოდნენ კათენები და დილის რა საათიდან მიკავშირდებოდა ლანჩხუთიდან და ჩვენი გამგებობიდან. ზეკის მოხვედრიდან, პირველი წუთებიდან მოსახლეობასთან ვართ კავშირში, კონტაქტზე ვართ თითოეულთან. შეძლებს დაგვარად ვეხმარებით სამწუხაროდ დაზიანება და დაზარალებას მასშტაბები არის ძალიან დიდი. ეზაბობრივად ვაგვარებთ ყველა პრობლემას. პირველ რიგში გაიხსნა სამანქანო გზა, რომ სოფელს ქონოდა კავშირი. აღდგა ელექტროენერგია, შემდეგში ეზაბობრივად აღდგა გაზი. ამ წუთობით არის წყლის მიწოდების პრობლემა და რომელიც გვარდება. ჩვენი დახმარებითაც, მოსახლეობის აქტიურობითაც და ერთიანი ძალებით უმკლავდებით ამ დიდ სტიქიას. მკვლელობა მოხდა ოზურგეთის მუნიციპალიტეტის დაბა ნარუჯაში. 82 წლის მამამ 48 წლის შვილს ცეცხლსასროლი იარაღიდან რამდენჯერმე ესროლა. დაჭრილი ადგილზევე გარდაიცვალა. ბრალდებული დაკავებულია. დაბა ნარუჯაში მკვლელობა გვიან ღამით მოხდა. 82 წლის მამამ 48 წლის შვილს ცეცხლსასროლი იარაღიდან რამდენჯერმე ესროლა. როგორც მეზობლები ამბობენ, ბრალდებულს ფსიქიკური ხასიათის პრობლემები ჰქონდა და შესაბამის დაწესებულებაშიც მკურნალობდა. მათი მეთქმით, მომხდარი შესახებ მეზობლებს მოკლულის მცირეწლოვანმა შვილმა შეატყობინა,
რომელიც სავარაუდოდ მომხდარს შეესწრო. Ადგილზე გამოძახებული იქნა სასწრაფო დახმარება, თუმცა დაჭრილის გადარჩენა ვერ მოხერხდა. Ის ადგილზევე დაიღუპა. Ლელობა მოხდა გავიგებით, რომ მამამ შვილი მოკლა და რის ნიადაგზე და რეაზე მოკლა ჩვენ არ ვიცით. Ცოტა აგრესიული რო იყო, ესე ამბობდნენ ხალხი. Ჩვენ უცოტა არ ვიცით ეს ვერ. Ანუ პრობლემები ქონდა ფსიქიკურ. ცოტა ქონდა პრობლემა ესე ახლა. გარდაცვლს იცნობდით? Ანუ ხანაგი იყო ჩემი. Არ იყო კონფლიქტური ადამიანი? Არის, ძალიან კარგი ადამიანი. არა, ქალბატონო. გეტყოდი. რაღაც ისეთი არ იყო, გამევიდა მაგ თვითონ ბათუმში იყო, მაგრამ ახალ გაზრდას ვიცი. ბათუმში იყო, მუშაობდა ერთანე და გამევიდა უბრალოდ ხილი ქონდა ახალ რაღაცა სანარგავები, იქან ორი სამი დღე ახალ იყო, შვილის ერთად კვადრატის ერთად და არ ჭუბი არც კამათი არავის არ გუგონი, ახლა მასეთი კამათი და ჭუბი რა გიგონა, კი ჩავერთობეთ პროცესში ოღონდ და გიგუშველი. ერთისა შინდერ და ჯერ ჩვენს მაგი გვაინტერესებს დიდად მეზობლებმა რა მგონი არცერთ მაინცის რა მოხდა ეგან გასროლის ხმა გაიგე არაფერი მის ნაღდათ არ გამი თვითონ ბავშვი პირადად იპატარა ბავშვი ჩვენთან მევიდა იმ მომენტისთვის რომ ასე მოხდა მაგრამ ნაღდათ მეზობლებსაც გუშინ რაღაც რამე მოხდეთ ყველას მოსაუბრეთ სროლის ხმა არავის არ გულგონია თვითონ ალბატონო შეესწრო ამ ამბავს შვილი ვორჩდები რა იქან რა ხარ ხვიდოთ იმ წუთას რა იარავი ეს ხოლენობე ვიგეთ ასე რაღაცა და იქან ხვიდოთ იმ წუთას და რა ქენით მე შვილს რომ ადამიანი ეს შენ რას გიზარდა და რა ქენით ჩვენს სასწრაფოს დაურეკეთ იმ წუთას რაც შეგვეძლო იმ წუთას რა ვიცი მე დაჟე ვიფიქრე მანქანა დაგუკო და შეიძლება სასწრაფოს იმანდე მოას რომ არა მე ქალბატონები ევიდნენ და იმ მდგომარეობაში არ გაქანება არ შეიძლება და ეს იარაღი მას ქონდა საიდენიცი არ ვიცი მაგი მაგი ნაუდათ არ ვიცი მაგ გამოძიება გუშინ დაგიწერე თვითონ ქალბატონო მე წეღან ოჯახის წევსს საუბრე დაიროდონ გამოძიება მიმდინარეობსო ჩვენ ვერანაირ კონტაქტ დღეს ვერ გავცემთ ყველა თავისებურად დათქმულად დამწუხრებულია სამართალ დამცველებმა ბრალდებული ცხელ კვალზე დააკავეს მომხდარზე საქმე აღძრულია მე-11 პრიმა 119 და 236 მუხლებით რაც ოჯახის წევრის მიმართ განხორციელებულ განზრახ მკვლელობას და ცეცხლსასროლი იარაღის მართლ საწინააღმდეგო შეძენა შენახვას გულისხმობს ახლა კი ჩვენს ეთერში სტუდია ვაშინგტონის დროა რიკინგიანი ნიუ-იორკში, ჩაინათაუნში ცხოვრობს, სადაც მიმდინარე მშენებლობების გამო ხმაური სულ უფრო მატულობს. ეს ხმაურ ზომავს, ამის ყიდვა დამჭირდა. ხმაური მისუბანში სულ უფრო იზრდება, ამიტომ ნიგიანი მას მუდმივად ზომავს. ეს ამბავი ახალგაზრდების გარდა განსაკუთრებით აწუხებს ჩაინათაუნის ხანდაზმულ მოსახლეობას. Yeah, I can't imagine. ვერ წარმოვიდგენია, როგორ ცხოვრობენ მოხუცები ამ შენობაში. მათი ფანჯრები პირდაპირ მშენებლობას უყურებს და ხმაურისგან არაფერი იცავთ. აქ 11 წელი ვიცხოვრე და მინდა კიდევ 11 წელი დავრჩო. ერთ-ერთმა ბოლო კვლევამ ხმაურისა და ჯანმრთელობის პირდაპირი კავშირის მიმართულებით შემაშფოთებელი შედეგები აჩვენა. კვლევაში 130,000 ადამიანი მონაწილეობდა და ისინი ხმაურს თავიანთი Apple Watch-ებით ზომავდნენ. წინასწარი შედეგები აჩვენებს, რომ პოტენციურად ყოველი მესამე ამერიკელი ისეთ ხმაურში ცხოვრობს, რომელიც შეიძლება საზიანო იყოს მისი ჯანმრთელობისთვის. ნეიცელის კვლევამ სხვა მოულოდნელი აღმოჩენების გამოავლინა. ასევე აღმოაჩინეთ, რომ ყველა თანაბრად არ ექცევა ხმაურში. ლათინური წარმოშობისა და შავკანიანი მონაწილეები უფრო მეტად ხვდებოდნენ ხმაურიან გარემოში, ვიდრე სხვა რასობრივი და ეთნიკური ჯგუფების წარმომადგენლები. კიდევ ერთ კვლევაში მასაჩუსეტსის გენერალური საავადმყოფოს მკვლევრებმა დააკავშირეს ხმაურში დიდხანს ყოფნის რისკები ჯანმრთელობის გაუარესებასა და პოტენციურად ფატალურ შედეგამდე მისვლასთან. ჩვენი მონაცემები და სხვა კვლევები აჩვენებს, რომ ხმაური იყო ის რისკ ფაქტორი, რომელსაც აქამდე ყურადღებას არ ვაქცევდით და რომელსაც გულ სისხლძაღვთა დაავადებამდე მივყავართ. ოსბორნის კვლევამ ასევე დაადგინა, რომ ადამიანები, რომლებიც მაღალი დონის სატრანსპორტო ხმაურის მქონე ადგილებში ცხოვრობენ, მეტად არიან გულის სერიოზული დაავადებების განვითარების რისკის ქვეშ. აღმოაჩინეთ, რომ არსებობს კავშირი ხმაურსა და გულ-სისხლძარღვთა დაავადებებს შორის. ყველაფერი თავის ტვინით იწყება, სადაც ვითარდება არტერიების ანთება. სავარაუდოდ გულ-სისხლძარღვთა დაავადების არასაკმარისად აღიარებული რისკფაქტორი სწორედ ესაა. ჯანმრთელობის ამგვარი პრობლემების საპასუხოდ სულ უფრო ხშირად ვრცელდება ინფორმაცია ხმაური დაბინძურების საშიშროების შესახებ. ვებსაიტების, ორგანიზაციებისა და აპლიკაციების საშუალებით კი ადამიანებს მოუწოდებენ შეაგროვონ მონაცემები და იზრუნონ ნაკლებად ხმაურიანი საცხოვრებელი გარემოს შესაქმნელად. კვლევრები ამბობენ, რომ ხმაური შესაძლოა მალე ისეთივე დიდი გამოწვევა გახდეს ადამიანებისა და სხვა ცოცხალი არსებებისთვის, როგორიც ჰაერის დაბინძურებაა.
Aron Raneni, Maria Mugrahelidze, Amerikis Hma. Mi am informațit, hoalam de gem și tot pe bit cargat pe țandepotit.